საერთაშორისო სტანდარტები, ინოვაციური დიზაინი, მასშტაბურობა, უნიკალურობა და არჩევანის მრავალფეროვნება. თბილისში ახალი აუთლეტ სივრცე კონტეინერი გაიხსნა, რომელიც უმსხვილეს ამერიკულ და ევროპულ ბრენდებს კონცეპტუალურ სივრცეში აერთიანებს. მასშტაბურობა არამარტო სავაჭრო ფართს, არამედ პროდუქციის ფართო ასორტიმენტსაც გულისხმობს. საქმე ისაა, რომ კონტეინერში მისულ სტუმრებს 10,000-ზე მეტი სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთი დახვდებათ. აქ თავისუფლად შეძლებთ იპოვოთ ყველა ის საჭირო პროდუქტი, რასაც აქამდე იძებდით. ეს ერთგვარი აღმოჩენების სახლია. კონტეინერის გახსნას წინ გრანდიოზული ღონისძიება უძღოდა. მუსიკალური საღამო ღამის შოუს ბენდთან გელა გნოლიძის ხელმძღვანელობით გაიმართა. აქვე მისულ სტუმრებს საშუალება ჰქონდათ დალი ჩიტალაძის მიერ მომზადებული ჰოთ-დოგებით დაეგემოვნებინათ. კონტეინერი ოფიციალურად ლაშა ტალახაძემ და ლევან საკინაშვილმა გახსნეს. მათ ჯაჭვებით ჩაკეტილი კარები გაარღვიეს და აუთლეტ ჰიპერმარკეტი გახსნილად გამოაცხადეს. მოცავ გახსნას კონტეინერს, რა ვიცი, წარმატებებს ვუსურებ. მე და ლაშა ტალახაძე დავხსენით ჯაჭვი და რა ვიცი, ჯერჯერობით ყველაფერი მომწონს. შენჩევის პროცესი ვარ და აუცილებლად მიკროფონი ამას შევიდე. ულოცავ ყველას კონტეინერის გახსნას, იმიტომ რომ უკვე მოვასწარი დავათვალიერე და ძალიან ბევრი ლამაზი და კარგი ნივთი არის სახლისთვის, რაც მთავარია. ხელმისაწვდომ ფასად, მაგალითად აი არ მჯეროდა მაგი და თავის სკამებით იყიდება ამა და ამ ფასად, თუ რა ფასად მობზანდით და თავად ნახეთ, გაგიკვირდებათ, ისეთი კარგი ფასია და საახალწლო საჩუქრებით უკვე აქვე შევიძინე. კონტეინერში მისულ სტუმრებს ნივთების დათვალიერებასთან ერთად ქართველი დიჯეის ანა სუს მოსმენაც შეეძლოთ, რომელიც მთელი საღამოს განმავლობაში მათ განწყობას ზრუნავდა. თუმცა ეს ყველაფერი არ არის კონტეინერში მისული სტუმრებისთვის წამახალისებელი გათამაშება და სხვადასხვა გასართობი აქტივობაც ჩატარდა, სადაც გამორჩეული პრიზები გათამაშდა. მე შევარჩიე ველოსიპედი, ძალიან მომეწონა ჩემთვის და ეზოს სავარძელი მეტალის ძალიან კარგია და კომფორტულია და საერთოდ ძალიან ბევრი რამე მომეწონა, იმიტომ რომ ესეთი როგორ ვთქვა, აი მასისთვის ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ბევრი საჭირო წვრილი ნივთია, რომელიც სახლში ძალიან გამოგადგება, ძალიან ლამაზი და კარგი. ძალიან კარგი პროდუქციაა, რამდენიმე ნივთი უკვე შევარჩიე, აუცილებლად დავბრუნდები. ეხლა უბრალოდ დრო არა მაქვს, მაგიცი რომ თან ძალიან ბევრი ხალხია, მაგრამ აუცილებლად ახალწლამდე დავბრუნდები და იმ ნივთს რომელიც მომეწონა აუცილებლად წავიღებ სადღაც. აუთლეტ სივრცე კონტეინერი განსაკუთრებული შეთავაზებებით, მომხმარებელზე ორიენტირებული და მორგებული სპეციალური ფასდაკლებების სქემებით გამოირჩევა, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა საფასო კატეგორიის მომხმარებელი შეძლებს იპოვოს მისთვის სასურველი ნებისმიერი პროდუქტი. გეტყვით იმასაც, რომ კონტეინერის სივრცე აერთიანებს ავეჯს, სათამაშოებს, ეზოსა და ბაღებისთვის საჭირო ინვენტარს, სკოლის ჩანთებს და სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთებს სრულიად მისაღებ ფასად. Thank you.